და ასევე 100 ლარი. მასთან ახლო ურთიერთობა გვქონია ქართველ ჩვენ აფხაზ ძმებს ვეუბნებით, რომ ჩვენ გვაინტერესებს მათი ენა, მათი კულტურა და ეს ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია. ლექსიკონის ტექსტი ძალიან საინტერესოა მრავალი თვალსაზრისით. უპირველეს ყოვლისა, იგი შედგენილია რამოდენიმე ღერძზე და ბოლოს არის რიცხვი სახელები, რომელსაც ქვია თვლა აფხაზურად. იმპერატორმა შეიწყალა მას ჩინეთს შემოართვეს, მაშინ დღეს არის პრეზენტაცია აფხაზური ლექსიკონისა, რომელიც ეროვნული ბიბლიოთეკის რარიტეტულ საცავში იყო 1951 წლიდან. ეს არის უნიკალური ხელნაწერი, რომელიც შეიქმნა 1827 წელს და ჩვენ გასულ წელს გამოვეცით ეს წიგნი. ეს წიგნი უნიკალურია იმით, რომ იგი არის პირველი ლექსიკონი და პირველი ხელნაწერი სერიოზულად აფხაზური ენის შესახებ. და ამ ის გამოცემაში დაგვეხმარა პროფესორი თემურ გონცელაძე, რისთვისაც მადლობას ვუხდით მათ. ეს გამოცემა ვფიქრობ მნიშვნელოვანია არა მარტო ჩვენთვის, არამედ აფხაზებისთვის, იმიტომ რომ რამდენადაც მე ვიცი, ეს ხელნაწერი მათთვის არ არის ხელმისაწვდომი და მათ არ იციან ამ ხელნაწერის შესახებ. ომი დაიწყებოდა აფხაზეთში, ამას წინ უძღოდა ძალიან დაძაბული დღეები და ქართულ საზოგადოებას, რომ მომავალში ჩვენ ბიბლიოთეკაში აფხაზურ ლიტერატურას უნიკალური ადამიანიც ასევე ამ ხელნაწერთან დაკავშირებული აღმოჩნდა. სხვათა შორის მისი.